მამაკაცი ჩიკაგოში მიფრინავდა, თუმცა მარტო არა, მასთან ერთად თავისი 6 წლის ვაჟი მგზავრობდა. ვაჟს კევინი ერქვა. მანამდე სანამ რესტორანში წავიდოდა, სადაც საქორწინო ცერემონიალი უნდა გამართულიყო, რიჩარდი ქალაქის სასაფლაოზე გაიმგზავრა. გარდაცვლილი ცოლის საფლავზე ყვავილები მიიტანა. ჩურჩული თავისი და შვილის ამბები მოუყვა. უთხრა რომ ისინი კარგად არიან, თუმცა ძალიან ენატრებოდა ის. რას არ მისცემდა რომ ისევ მათთან ყოფილიყო. ისიც უთხრა რომ კევინს ყოველთვის მოუყვება მასზე და ისინი მის საფლავზე ხშირად მოვლენ. ცრემლიანი თვალებით დაემშვიდობა საყვარელ ადამიანს, რომელიც დარწმუნებული იყო რომ ზეციდან ხედავდა მათ. ვაჟზე ხელჩაკიდებულ ქალაქის ცენტრისაკენ გაეშურა. ყველაფერი შეცვლილიყო მას შემდეგ, როცა ბოლოს იყო ამ ქალაქში. უკვე წამოზრდილი იყო კევინი და შესაძლებელი იყო აწი ხშირად მოენახულებინა ცოლის საფლავი. ოლივერმა დაურეკა და კითხა რა ადგილზე იყო. რიჩარდმა უთხრა მისამართი. მეგობარი მალე მოვიდა და მამაშვილი მანქანაში ჩაისვა. ისინი პირდაპირ რესტორნისკენ გაეშურნენ. მიხარია შენ ნახო მეგობარო, ძალიან საყვარელი ვაჟი გყავს, უთხრა ოლივერმა რიჩარდს. რიჩარდმა გაიღიმა და ვაჟს გახედა. შეამჩნია რომ ის ძალიან აღტაცებული იყო შთაბეჭდილებებით. პირველად იყო დიდ ქალაქში და მისთვის ყველაფერი საინტერესო იყო. კევინ, წავიდეთ ბიზია ოლივერის ქორწილში? კითხა ღიმილით მამამ შვილს. რა თქმა უნდა მამა, სიხარულით უპასუხა ბიჭმა. მანქანა ჩქარისულით მიემართებოდა გზატკეცილზე. ოლივერი ბოლო სიახლეებს უზიარებდა რიჩარდს. ის ძალიან გახარებული იყო იმით, რომ რიჩარდმა დრო გამონახა და ქორწილში ეწვია ვაჟთან ერთად. ამ ორი მამაკაცის ცხოვრების მიმართულება სრულიად განსხვავებული იყო ერთმანეთისგან. ოლივერი წარმატებული ბიზნესმენი იყო, რიჩარდი კი მეტყევი. ყველას გაუჩნდება კითხვა, როგორ მოხდა ისე, რომ ეს ორი ცხოვრების გზებით ერთმანეთისგან განსხვავებული ადამიანი დამეგობრდნენ და მიუხედავად დიდი ხნის ერთმანეთის უნახაობისა არ წყვეტდნენ კავშირს. კლავინდებურად გულითადათ მოიკითხავდნენ ერთმანეთს და აი ოლივერის ქორწილშიც კი უნდა ემხიარულებინათ ერთად. მანქანის ძრავის მონოტონური ხმის ფონზე ოლივე მეგობარს მოგონებები მოეძალათ და რამდენიმე წლის წინ განცდილი ყველაფერი თვალწინ გადაეშალათ. როგორც თქვით, რიჩარდი მეტყევე რეინჯერი იყო. ოლივერი კი ახალგაზრდა ბიზნესმენი, რომელიც რამდენიმე კაციან ჯგუფთან ერთად მეინის შტატს სტუმრობდა თხილამურებით სასრიალოდ. ის, რადგან მდგომარეობა ხელს უწყობდა, წლის განმავლობაში რამდენიმეჯერ მაინც ახერხებდა კურორტების სტუმრობას. ამჯერად კი ზამთრის თავშთაბეჭდილებები დატვირთული უნდოდა უკან დაბრუნება. ბიჭი ექსტრემის მოყვარული იყო, ჯგუფს გამოეყო და დამოუკიდებლად განაგრძო სვლა თოვლიან ტყეში. ის ღრმად შედიოდა ნაძნორში. ძაფრის შეგრძნებების მოყვარულს დრო ისე გაეპარა, ვერც კი მიხვდა. თოვდა. მის ნაკვალევს მალევე ფარავდა თოვლი. რამდენიმე საათიანი სვლის შემდეგ აღმოაჩინა, რომ დაიკარგა. შეეცადა ეპოვა მის მიერ გავლილი ბილიკი, თუმცა მისი პოვნა უკვე შეუძლებელი იყო. საღამოვდებოდა, ცოტახანში უკვე ჩაბობნელდებოდა. ყველაფერი დაგეგმვის გარეშე მოხდა. წესით ჯგუფს არ უნდა გამოყოფოდა, მაგრამ სინანული უკვე გვიანი იყო. როგორმე გზა უნდა ეპოვა. თან მხოლოდ მოკლე ტარიანი ნაჯახი ჰქონდა, რომელსაც ტურისტები ტოტების მოსაჭრელად იყენებენ ხოლმე. თუმცა ნადირთან შესაბრძოლებლად მისი იმედი ნაკლებად უნდა ჰქონოდა. თოვლში გზას მიიკვლევდა მთელი ძალით. იმედი ჰქონდა, რომ სწორი მიმართულებით მიდიოდა. ბევრს ეცოდინებოდა ალბათ, როგორი ყნოს ვაქვს ცხოველებს, განსაკუთრებით მგლებს. ამ ხეცებს სწორედ ასეთი ადგილები იზიდავთ სანადიროდ. ადამიანის სუნი ადვილად აიღეს და აედევნენ. ბიჭმა იგრძნო, რომ ფეხდაფეხ მოყვებოდნენ ხეცები. დაინახა კიდეც რამდენიმე, რომლებიც ბუჩქებს უკან იმალებოდნენ. მიხვდა, რომ მის ირგვლივ წრეს აკეთებდნენ და ალყაში აქცევდნენ. გაშლილველზე იყო და ყველაზე ახლო მდებარე ხე საკმაოდ შორს იყო მისგან. ნაჯახი მოიმარჯვა. იცოდა, რომ მისი დახმარებით გადარჩენის არანაირ შანსი არ ჰქონდა. როცა იგრძნო, რომ მისი სიცოცხლის წუთები დათვლილი იყო, სწორედ ამ დროს დაიქუხა თოფმა. გასროლის ხმა მგლები დააფრთხო და გაიფანტნენ. გაისმა მეორე და მესამე გასროლაც. მხეცები უკვე აღარსად ჩანდნენ. მათ გარანტირებული ლუკმა დაკარგეს. შიშისგან და სიცივისგან აკანკალებული ოლივერი მუხლებზე დაეცა და თავი ჩაკინდრა. იმდენად შეშინებული იყო, არ იცოდა ეცინა თუ ეტირა. რამდენიმე წამში ხეებიდან მისკენ მომავალი მამაკაცი გამოჩნდა. ის თოფით იყო შეიარაღებული. ეს იყო რიჩარდი, რომელიც შემთხვევით მოხვდა ამ ადგილზე.
რადგან რეინჯერი იყო, მის მომავლობა შედიოდა დღეში ერთხელ დაეთვალიერებინა ახლო-ახლო ტყეები. სწორედ ასეთი შემოვლისას გაიგონა გლებისგან დამახასიათებელი ყმუილი. როცა მსხვერპლს ესხმიან ხოლმე თავს, ხმას გაყვა და აქ გადაეყარა ამ ინციდენტს. შორიდან შეამჩნიამ გლების ალყაში მოქცეული ადამიანი და მაშინვე გაისროლა. ოლივერმა არ იცოდა როგორ გადაეხადა მადლობა. ის გადარჩენის სანაცვლოდ დასაჩუქრებას დაკვირდა რიჩარდს, თუმცა რიჩარდმა თავი გადააქნია და უთხრა რომ არ არის საჭირო. მიუხედავად ამისა, ოლივერმა მას მაინც უყიდა ახალი თოვლში მავალი და ამ საქმისთვის საჭირო ყველა აუცილებელი ინვენტარი. ბიზნესმენისთვის გასაკვირი აღმოჩნდა ის ფაქტი, რომ მამაკაც პატარა ბავშვი ყავდა, რომელსაც მეუღლის გარეშე ზრდიდა. რადგან ამ ფაქტმა ისინი დააკავშირა ერთმანეთის შესახებ ამბების უამბეს ერთურთს. მოკლედ, რიჩარდმა მეუღლეზე მხოლოდ ის თქვა, რომ ავტოკატასტროფაში დაიღუპა. მას შემდეგ სამსახურთან ერთად როგორღაც ახერხებს ბავშვზე ზრუნვას. დღის განმავლობაში საბავშვო ბაღში ყავს, ამის შემდეგ კი ერთად რჩებიან. ოლივერი კურორტზე თითქმის ორი კვირი დარჩა. ის და რიჩარდი ერთმანეთის კარგი მეგობრები გახდნენ. მას შემდეგ, რაც ბიზნესმენი მშობლიურ სახლში დაბრუნდა, ისინი ხშირად ეკონტაქტებოდნენ ერთმანეთს ტელეფონის საშუალებით. უცვლიდნენ ერთმანეთს ინფორმაციებს, იგონებდნენ თავს გადამხდარ ამბებს და ასე ნელ-ნელა ყალიბდებოდა მათ შორის ძმური კავშირი. მოგვიანებით ოლივერმა რიჩარდს დაურეკა და უთხრა, რომ მას ერთი გოგონა შეუყვარდა, რომელიც მდიდარი ოჯახიდან იყო. რასაკვირველია, რიჩარდმა მიულოცა მეგობარს, თუმცა რატომღაც მოიწყინა. მის მოგონებებში მაშინვე ამოტივტივდა განცდილი ტრაგედია. მეუღლის დაღუპვის ისტორია. ეს რასაკვირველია, დამდგრუნველი იყო მისთვის. აღმოჩნდა, რომ ოლივერის რჩეული, ისევე როგორც რიჩარდის გარდაცვლილი ცოლი, შეძლებული ოჯახიდან იყო. რასაკვირველია, ამ კლასის გოგონები ფუფუნებას არიან მიჩვეულები. ოლივერის საცოლეს ნამდვილად არ ეკნებოდა საწოწუნოდ საქმე, ვინაიდან მისი მომავალი ქმარი ფუფუნებაში აცხოვრებდა. ის ხომ ნამდვილად მდიდარი ბიზნესმენი იყო. ჩაფიქრებული რიჩარდი ნაცნობმა ხმამ გამოაფხიზლა. რიჩარდ, მე უნდა წავიდე, მოსამზადებელი ვარ. შედი დარბაზში კევინთან ერთად და აირჩიე მაგი და ლამაზ ადგილას. ეს ოლივერი იყო. სთავაზობდა, რომ კარგად მოწყობილიყვნენ რესტორნის დარბაზში. ცერემონიალი მალე დაიწყებოდა. რა ლამაზი ადგილია, წამოიზახა ბიჭმა, როდესაც დიდმინებიან დარბაზს შეხედა. ბიჭს მსგავსი შენობები თვალითაც არ ჰქონდა ნანახი. ის ხომ პატარა სახლში იზრდებოდა. ამიტომაც მისთვის ყველაფერი უჩვეულო და ლამაზი იყო. მამაშვილმა მანქანის სალონი დატოვეს და რესტორნის შესასვლელისკენ გაემართნენ. მასთან ერთად სხვა მოპატიჟებული სტუმრებიც მიემართებოდნენ დარბაზისკენ. სიცილკისკისით და ხმამაღალი საუბრით მიმავალნი სულაც არ აქცევდნენ ყურადღებას პატარა ბიჭს და უბრალო კოსტიუმში ჩაცმულ მამაკაცს. რიჩარდი რესტორანში არაკომფორტულად გრძნობდა თავს. იქ გაისმოდა ხმამაღალი მუსიკა, რომელიც დამღლელი იყო მეტყევე მამაკაცისთვის, ვინც ტყის სიჩუმეს არის მიჩვეული. პატარა კევინს კი მოსწონდა, რაც ხდებოდა ირგვლივ. მაგიდები რესტორანში სავსე იყო სხვადასხვა კერძებით და სასმელებით, რაც ახარებდა თვალს და აღვიძებდა მადას. ოფიციანტები სწრაფად დაქროდნენ სინებით ხელში, რომლებზეც შამპანურით სავსე ჭიქები იდგა. იმისათვის, რათა სტუმრებს ნებისმიერ დროს შეძლებოდათ მათი აღება და ახლად დაქორწინებულების სადღეგრძელოს წარმოთქმა. კუთხეში არჩეული მაგიდის შემდეგ რიჩარდმა დასვა კევინი და ამის შემდეგ თავადაც ჩამოჯდა. ხედავდა რა, რომ მისგან არავის არაფერი არ უნდოდა, მეტყევე კარგად მოკალათ თავის კამზე და მოეშვა. ის ინტერესით გასცხელოდა სცენას, სადაც ისის იყო უნდა შემოსულიყვნენ ახალ დაქორწინებულები. დაახლოებით 9 საათი მოუწიათ ცდა. სტუმრების უმრავლესობა უკვე ნერვიულობდა. ბოლოს და ბოლოს დარბაზში სიჩუმე ჩამოვარდა და გამოჩნდა ოლივერი გაბრწყინებული სახით. გაუღიმა ფოტოგრაფებს და ახალგაზრდა პატარ ძალთან ერთად პოდიუმისკენ გაემართა. რიჩარდი, რომელსაც ახლოდან უნდოდა ენახა ახალგაზრდა წყვილი, ფეხზე წამოდგა და რამდენიმე ნაბიჯი გადადგა მაგიდიდან სცენისაკენ. რაღაც მომენტში პატარძლის სახეს პროჟექტორის კაშკაშა შუქი ანათებდა. მამაკაცი კარგად ვერ არჩევდა გოგონას სახეს, მაგრამ მოიშვენა, რომ თითქოს ეცნო ის. სინამდვილის დასადგენად ის წყვილს უფრო მიუახლოვდა და ნანახისგან გაუგნდა. ლილიანა? ნამდვილად ის იყო, მაგრამ ეს ხომ შეუძლებელი იყო? რიჩარდი გაქვავებული იდგა და უყურებდა გოგონას, რომელიც მისი ცოლის იდენტური იყო გარეგნობით. ცოლის, რომელიც საშინელ ავტოკატასტროფას ემსხვერპლა. რიჩარდს ისიც არ შეუჩნევია, რომ მისი ვაჟი მასთან ერთად იდგა და სახეში შესცქეროდა მას. მამაკაც თვალებით ცრემლებით ჰქონდა სავსე. მამა, რატომ ტირი? შენ იცნობ მას? მორიდებით კითხა კევინმა.
Richard'ma ამოიხრა და შვილ შეხედა. მეტყევეს უწევდა ძალა მოეკრიბა და სიმართლე ეთქვა ვაჟისთვის. ის შენი დედაა, კევინ. როგორ ჩემი დედა? შენ ხომ მეუბნებოდი რომ ის დაიღუპა? წამოიძახა გაკვირვებულმა ბიჭმა. Richard-ი გონებით 7 წლის წინანდელ დროში გადაეშვა. როცა ის ჯერ კიდევ ჩიკაგოში ცხოვრობდა და მეტყევის პროფესიაზე არც კი ფიქრობდა. ის ხელოსნად მუშაობდა ავტოსახელოსნოში და კმაყოფილი იყო ცხოვრებით. ერთ დღესაც ერთ-ერთ სტუდენტურ წვეულებაზე მან გოგონა გაიცნო ლილიანა სმიტი. ის საკმაოდ შეძლებული ოჯახში გაიზარდა და მორიდებულ ავტოხელოსანთან საუბრისას ყოველთვის უსვამდა ხაზს, რომ მისი ოჯახი ქალაქის ფინანსურად ძლიერ ელიტურ საზოგადოებას მიეკუთვნებოდა. Richard-ი სულაც არ იყო დაინტერესებული გოგონას ოჯახის ფინანსური მდგომარეობით. მისთვის ყველაზე მთავარი ის იყო, რომ ლილიანა მის მიმართ სიმპათიას იჩენდა. თავადაც ძალიან მოსწონდა გოგონა. ის თავის მომხიბვლელობით თაბრუს ახვევდა ბიჭს. პირველ პაემანს მეორე მოყვა, მეორეს მესამე და საბოლოოდ ახალგაზრდებს შორის ნამდვილი გზნობა დაიბადა. გოგონას მშობლები, რა საკვირველია, წინააღმდეგი იყვნენ ასეთი სასიძოსი. რა გინდა ეს საცოდავი მუშა? შენით ჩემი ბიზნეს პარტნიორთა ვაჟები ინტერესდებოდნენ, ეუბნებოდა მამა ლილიანას. მაგრამ მამა, მე მიყვარს რიჩარდი, მე მასთან დაქორწინება მინდა. პირდაპირ პასუხობდა ქალიშვილი მამას. ძალიან მალე მომოვალი პატარძალი დაფეხმძიმდა, მაგრამ მშობლებისთვის მაშინვე არ უთქვამს ეს ამბავი იმისათვის, რომ ძალა არ დაეტანებინათ ორსულობის შეწყვეტისთვის. მოგვიანებით კი მომოვალ ბებია-ბაბუას ის გადარჩენოდათ, რომ მიეღოთ მომოვალი სასიძო. იცოდნენ რა, რომ მალე უნდა გამხდარიყვნენ მშობლები, ლილიანამ და რიჩარდმა მოგრძალებული ქორწილი გადაიხადეს და ერთად ცხოვრება დაიწყეს. ამდენიმე თვეში კი დაიბადა პატარა კევინი, რომელმაც მამა ყველაზე ბედნიერი ადამიანი გახადა. ლილიანა კი ვაჟის გაჩენის შემდეგ საშინელ დეპრესიაში ჩავარდა და გადაწყვიტა მისი მიტოვება. ძირბასო, შენ არ შეგიძლია ამის გაკეთება. ის ხომ ჩვენი შვილია. რიჩარდი ცდილობდა დახმარებოდა ცოლს, მაგრამ მიუხედავად მისი მცდელობისა, გაეღვიძებინა დედობის გრძნობა მასში, ყველაფერი ამაუღამოდგა. გარდა ამისა, ლილიანას მამამ უარი განუცხადა ეღიარებინა ახლა ჩობილი შვილიშვილი და არანაირ დახმარებაში არ მიუღია მონაწილეობა. რა თქმა უნდა, ასეთი სიტუაცია უარეს გავლენას ახდენდა ისედაც ბსარგაჩენილ ურთიერთობაში. შედეგად, მაინც დადგა მტკივნეული განქორწინების დრო და რაოდენ გასაკვირიც არ უნდა იყოს, ამ სიტუაციაში დამნაშავედ რიჩარდი გამოიკვეთა. რადგანაც ლილიანას არ უნდოდა ეზრუნა საკუთარ პატარაზე, რიჩარდმა თავისთან წაიყვანა ვაჟი. როგორმე რომ გამკლავებოდა ცუდ ფიქრებს, გადაწყვიტა ქალაქი დაეტოვებინა და შორს წასულიყო იქედან. სამუშაოს არჩევანის არც დრო ჰქონდა და არც საშუალება, ამიტომაც მეტყევე რეინჯერების ჯგუფს შეუერთდა. ბავშვს დღის განმავლობაში სპეციალურ ბაგაბახში ტოვებდა და როცა მუშაობას მორჩებოდა, ამის შემდეგ მიყავდა სამსახურისგან გამოყოფილ სახლში. მამაკაცი დროდადრო ურეკავდა ყოფილ ცოლს და უყვებოდა კევინის ამბებს, როგორ იზრდებოდა იგი და როგორ ვითარდებოდა. ერთხელაც როცა კვლავ დაურეკა მას, რიჩარდმა მამამისის ხმა გაიგონა, რომელმაც აუწყა, რომ ლილიანა ავტოკატასტროფაში დაიღუპა. დასაკვირველია, რიჩარდმა საშინლად განიცადა ეს ამბავი. მის გულში კვლავინდებურად ღვიოდა სიყვარული და ამ ფაქტმა ძლიერ იმოქმედა მასზე. თუმცა, რადგან ვაჟზე უნდა ეზრუნა, შეეცადა ძლიერი ყოფილიყო და კვლავ გაეგრძელებინა ჩვეულებრივი ცხოვრება. ტყეში მუშაობა მასზე დადებითად მოქმედებდა. სწორედ ამ ტყეში შეხვდა მომავალ მეგობარს და იგი გარდაუვალი სიკვდილისგან იხსნა. იმ მომენტში, როცა მოგონებებში წამირა ჩაძირული და გამორკვეული ასეთი რეალობის წინაშე დადგა, გადაწყვიტა კვლავ გადაერჩინა მისი მეგობარი და მისთვის სიმართლე ეჩვენებინა. ის სცენას მიუახლოვდა და პატარძალს პირდაპირ თვალებში ჩახედა. გოგონა შეცვა და გაფიქრებულმა უკან რამდენიმე ნაბიჯი გადადგა. რა თქმა უნდა, მან იცნო თავისი ყოფილი ქმარი, ვის გვერდითაც საკუთარი შვილი იდგა. მის თვალებში მაშინვე გაჩნდა ცრემლები. სახეზეც სინანული გამოესახა, თუმცა ეს ყველაფერი უკვე ძალიან დაგვიანებული იყო. ყველაფერს აგიხსნი. შენ უბრალოდ არასწორად გაიგე ყველაფერი. რა თქმა უნდა, რიჩარდმა დანახვისთანავე იცნო ის. იმ წუთიდანვე ყველაფერი ნათელი გახდა მისთვის, თუმცა ახლა უკვე გოგონაც ადასტურებდა ამას მისი პირით. ლილიანა ყვებოდა. ყველაფერი მამამ დაგეგმა. მას თავიდანვე არ მოსდიოდი თვალში. ის ვერ ეგუებოდა, რომ შენ არ იყავი მისი წრის. ყოველთვის ხაზს უსვამდა შენ სიღარიბეს. მას არ უნდოდა ასეთი სიძე.
ცდილობდა როგორმე ჩემი ცხოვრებიდან გაექრე და საბოლოოდ მოიგონა ისტორია თითქოს ავტოკატასტროფაში დავიღუპე. მან ჩემი დაგზავნის ინსცენირებას მოაწყო. ამის შემდეგ კი იყო ხანგრძლივი დეპრესია. მე ვაპირებდი ეს ყველაფერი შენთვის შემეტყობინებინა, თუმცა საბოლოოდ გადავწყვიტე აღარ გამოჩენილიყავ შენ ცხოვრებაში. უკვე ამის არანაირი უფლებაც არ ჰქონდა. ამასთან ძველი ტკივილიც აღარ მინდოდა გამეხსენებინა შენთვის. ტკივილი, რომელიც მე მოგაყენე. ყველაფერს ვიმსახურებ შენგან. წარმოიდგინე, ბედმა ზუსტად იქ მოგიყვანა ჩვენს პირმშოსთან ერთად, სადაც წესით ბედნიერებას უნდა ვზეიმობდე. არაზუსტ მჯეროდა ბედის წესს, თუმცა როგორც ჩანს, სარწმუნოა მისი არსებობა. ხვდები, რომ რაც არ მეკუთვნის, იმას ვერც ვერაზუსტ მივიღებ. ლილიანამ დაასრულა. ოლივერი მთელი ეს დრო მოშორებით იდგა. ის ხვდებოდა, რომ მის რჩეულსა და რიჩარდ შორის წარსულში აშკარად იყო რაღაც. რიჩარდმა ვაჟს ხელი ჩაშიდა და გასასვლელისკენ წავიდა. მან უკვე იცოდა, რომ დღეს სახლში დაბრუნდებოდა და ამის შემდეგ არასდროს ნახავდა ამ ქალს. ლილიანა გამოედებნა, უნდოდა პატიება ეთხოვა მისთვის, თუმცა მამაკაცისთვის ყველაფერი სულ ერთი იყო უკვე. მას შემდეგ კარგახანი გავიდა. ცხოვრება თავისი გზით წარიმართა. კევინი იზრდებოდა და ვითარდებოდა. მამა კი ზრუნავდა მასზე და უთხილდებოდა. მამაკაცი კლავინდებურად მუშაობდა, მეტყევედა ეს საქმე აბედნიერებდა. საბოლოოდ კი ის ერთ ვეტერინარ გოგონას შეხვდა, მაშინ როცა კევინთან ერთად მათი ერთგული მეგობარი ტერიერი მიიყვანეს გასასინჯად ადგილობრივ ვეტერინარულ ამბულატორიაში. როგორც ხდება ხოლმე, გულმა გული იცნო და მათ შეხვედრა დაიწყეს. მალე კი, როცა უკვე მიხვდნენ ერთმანეთის გარეშე ვეღარძლებდნენ, გადაწყვიტეს ოჯახი შეექმნათ. აღმოჩნდა, რომ გოგონას ძალიან უყვარდა ბავშვები და მას და კევინ შორის მალე მტკიცე მეგობრობა ჩამოყალიბდა. საბოლოოდ კი ბიჭმა დედაც კი დაუძახა მას. გოგონასთვის კი ეს ფაქტი წარმოუდგენლად ბედნიერების მომნიჭებელი გამოდგა. მალე წყვილს საკუთარი პატარაც გაუჩნდათ და ასე ლამაზად გაგრძელდა მათი ცხოვრება. რაც შეეხება ოლივერს და ლილიანას, როგორც მოსალოდნელი იყო, მათი ქორწილი მალევე ჩაიშალა. გოგონამ ამჯობინა სიმართლე ეთქვა მამაკაცისთვის და ამის შემდეგ მდუმარე დატოვა დარბაზი. ოლივერსაც, რასაკვირველია, არ შეუჩერებია გოგონა, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან შეყვარებული იყო მასზე. რიჩარდმა და ოლივერმა კვლავ გააგრძელეს მეგობრობა და ძველებურად გულითადად მოიკითხავდნენ ხოლმე და იგებდნენ ერთმანეთის ამბებს. მეგობრებო, რასაკვირველია, ეს ამბავი ზღაპარს გავს. თუმცა რეალურ ცხოვრებაშიც ხდება მსგავსი ამბები. ამიტომაც გამორიცხული არ არის სინამდვილეც იყოს. თუ მოგეწონათ ვიდეო, დაალაიქეთ და გაუზიარეთ სხვებს. გამოიწერეთ არხი ზარიანად და მე მალე დაგიბრუნდებით ახალი ვიდეოთი. ნახვამდის.